მოგესალმებით, მეგობრებო. ანუ სიმაგრეთკენთვის 31 მარტს მექნება ლექცია, ონლაინ ლექცია პარტნიორული ურთიერთობების ჰარმონიზაციაზე. Და ლექცია იქნება დახურულ ჯგუფში, ასე რომ Facebook ჯგუფში, და ვისაც იქნება სურვილი თქვა ამ ლექციაზე დასწრების, შეუძლიათ მომწერონ და დავამატებ ამ დახურულ ჯგუფში. ვიდეო ფასიანი არის, ანუ ეს ლაივი ფასიანი იქნება და მექნება დეტალურად ამ ვიდეოს ქვეშ ყველანაირი ინფორმაციას, რა თემებზე გვექნება საუბარი, ამას ნახავთ დახასიათებაში, ამ ვიდეოს დახასიათებაში. ეხლა ჩემთვის რა არის მნიშვნელოვანი, რატო მინდა ამ ვიდეოს, ამ ლექციის ჩატარება? პირველი ის, რომ ძალიან იშვიათად პირად რუკაზე მოვიდეს ჩემთან ადამიანი და არ ქონდეს პირადი ურთიერთობების პრობლემა. ეს არ აქვს მნიშვნელობა, ამას იქნება ეს ქორწინებაში, იქნება უბრალოდ, ანუ კარგად არის ურთიერთობაში ცუდად, საერთოდ არ ყავს, თუ ყავს, მაინც არის ხოლმე პრობლემები. და ეს არის ბუნებრივი, ხო? და არის აქ მნიშვნელოვანი ის, რომ ჩვენ გვესმოდეს რა არის საერთოდ პარტნიორული ურთიერთობა ფსიქოლოგიურ ენაზე, ასტროლოგიურ ენაზე, ასტროფსიქოლოგიაში, რა თქმა უნდა. და ვიცოდეთ საერთოდ რა ხდება, ხო, აი ურთიერთობებში რა მოდელები არის აქ გასაცნობიერებელი ჩვენში. და აი მე ყოველთვის მაქვს ესეთი მიდგომა, რომ პარტნიორი ეს არის ფაქტიურად ანარეკლი, ანუ ფაქტიურად პარტნიორი გვესაუბრება იმ ენაზე, რასაც გვესაუბრება ჩვენი ქვეცნობიერი. და ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ამ მთელი სცენარის აღწერა. ჩვენ და ვიცოდეთ რა ხდება პარტნიორულ ურთიერთობებში, რა მესიჯები არის აქ, ჩვენს თავშიც რა მესიჯები არის, რაღაც მოგწონს, რაღაც არ მოგწონს, რატო ხდება ესე, ხომ? და მაქვს საკმაოდ ვრცელი სია პუნქტები, რაზეც გვექნება ლექციაში საუბარი. ეს იქნება მოდელები ოჯახური. ამის გარჩევა თეორიულ ნაწილს მე შემოგთავაზებთ, რომ აგიხსნათ სისტემა როგორ მუშაობს ზოგადად. ოჯახური გზავნილები, მოდელები, რომელიც რუკაში ძალიან კარგად ჩანს, რა მოდელზე უფრო ზის ადამიანი, რომელი მოდელის მიმართ ქვეცნობიერი აგრესია შეიძლება ქონდეს ადამიანს, ხო, მაგალითად დედის მიმართ აგრესია ქალისთვის, ეს არის რომ შინაგან აგრესიას გულისხმობ, ხა იმას კი არა რომ ახალ გავარ და გაბრაზებული ვარ დედას, შეიძლება ძალიან კარგი ურთიერთობა აქვთ, მაგრამ არის რაღაც ქვეცნობიერი, ხო? აი დაულაგებლობა ურთიერთობებში, ან მოდელებში, ან ხედვებში, ხომ? და შეიძლება გამოვლინდეს უკვე ქალური ვერსიის საკუთარ თავში, ქალურ ვერსიაზე უარის თქმა, რომელიც მე აუცილებლად კიდე მოვიდა. აუცილებლად იმუშავებს შემდგომ უკვე პირად ცხოვრებაში, პირად ურთიერთობებში, ან არის მამაკაცურ ენერგიასთან, ხო, რაღაც გაბრაზება სიტყვაზე. ეს რუკაში ძალიან კარგად ჩანს, მაგრამ მე მინდა აგიხსნათ როგორ მუშაობს ეს მოდელები და მე რას იწევს, ნუჭა მამას. და მე რას იწევს ეს მოდელები, ეს მინდა აგიხსნათ კარგად. სხვათა შორის ასტროფსიქოლოგია თავიდან ბოლომდე აჩვენებს როგორც მოდელებს, ასევე ჩვენს დამოკიდებულებას შემდგომ პარტნიორულ ურთიერთობებზე, ჩვენს გრძნობების გამოხატვას. იქ არის კარმული ასპექტები, რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ, რა არის საერთოდ კარმული ურთიერთობა. ყველა ურთიერთობა რო ხშირად კარმული გონიათ ხოლმე, მე აგიხსნით სიამდვილეში რას ნიშნავს კარმული ურთიერთობა. და ეს არ არის აუცილებლობა, რომ მაინც კონკრეტული პიროვნება მოდიოდეს წინა ცხოვრებიდან, როგორც წესი ესე მაინც არ ხდება ხოლმე. და უბრალოდ სცენარები წარსული ცხოვრებიდან მეორდება სხვადასხვა სახეში, მაგალითად ხო, სხვადასხვა ფიგურებში, მაგრამ სიტუაცია ადამიანისთვის განცდა აქვს, რომ აქ არის რაღაცა, რომელიც ვერ დაამუშავა. ხა ჩემ შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, რომ აი ცხოველსაც კი ჩემი კარმული პროგრამა დაუტრიალებია, ხო, ძახთან ურთიერთობა, კატასთან ურთიერთობა სიტყვაზე. და ხა აქ არ არის იმაზე, რომ აი ეს ცხოველი ჩემი წინა ცხოვრებიდან მოდის, ეს შეიძლება სიტუაცია მოდის წინა ცხოვრებიდან, რომელიც ჩემთვის კარმულია, ესე ვამბობთ ხოლმე, ხომ? რაღაცის გადალახვა უნდა ვისწავლოთ, რაღაცის ან გაშვება უნდა ვისწავლოთ მაგალითად, ან რაღაც ემოციასთან უნდა ვისწავლოთ გამომშვიდობა, ხო? აი უამრავ ვერსიებია და ესეთ რაღაცები ზოგადად ვამბობთ ხოლმე, თვითონ რუკაშიც ჩანს რა არის კარმული. და
ანუ მნიშვნელოვანია არის რომ ლექციაზე ვისაუბრებ უღონდ უფრო ბევრად სიღრმისეულად და ბევრად უფრო ვრცლად დაახლოებით 2 საათი 2 საათ ნახევარი იქნება ლექცია ვისაუბრებ სიღრმისეულად რა არის კარმული კავშირები რა არის ოჯახური გზავნილები მაგალითად რა არის ჩვენ თავშიც ასევე ჩვენი პიროვნული მეს შეგრძნება როგორ აქვს ადამიანს მაგალითად იქ როცა რამდენიმე პლანეტა არის დაზიანებული ან პირიქით ძალიან ჰარმონიულად არის რამდენიმე პლანეტა შეიძლება ფანტასტიკური ურთიერთობა ჰქონდეს პარტნიორ ურთიერთობას პარტნიორთან, მაგრამ იქ რაღაც კარმული დაბლოკვა იყოს, ხომ? და ეს არის პირდაპირ ქვეცნობიერი გზავნილები, როგორც ოჯახური. ასევე შეიძლება გენეტიკურ გზავნილებზე ვილაპარაკოთ, ხომ? და ძალიან ფართო თემა არის, მეგობრებო, ეს ძალიან ვრცელი თემა არის და მე მინდა შემოგთავაზოთ როგორც ინსტრუმენტი ინფორმაციის, რაზე იქნება დაფიქრება საჭირო, რაზე უნდა ჩაუღრმავდეთ, რას დაუფიქრდეთ, რა გამოიკვლიოთ, რა გამოიძიოთ, ხო, თქვენ უნდა თქვენ წარსულში, თქვენ ბავშვობაში, თქვენ ფსიქოლოგიაში, ხომ? და დაფიქრდეთ ძალიან ბევრ რამეზე. და განსაკუთრებით ახლა შეიძლება თქვენ ვინც ასტროლოგიაში ვერ ერკვევით ის მათაც გაინტერესებს ჩაოლებრივად აქ არ გვექნება მთლად ასტროლოგიურ კომბინაციებზე საუბარი რა თქმა უნდა ეს არ იქნება ასტროლოგიური როგორც ტექნიკა ესეთი ლექცია ეს იქნება ზოგადი უფრო ფსიქოლოგიური ასტროფსიქოლოგიური ლექცია და ძალიან ბევრ რაღაცაზე ში გაგარკვევთ როგორც ესე მე გამარკვიეს თქვათ ადრე თქვათ იქ ფსიქოლოგიაში რო გავარკვევთ თუნდაც მუშაობდი ამ მიმართულებით ძალიან მაინტერესებს ზოგადად ეს პარტნიორული ურთიერთობა ეს ოჯახური ურთიერთობები რომელიც ახლა უმეტესად პრობლემური აქვს ხალხს როგორც წესი ხოლმე და ახლა თუ არა გვაქვს პრობლემები არ ნიშნავს რომ მომავალში არ გვექნება ხომ და ჩემს გამოცდილებასაც გაგიზიარებთ ძალიან ბევრს ამ ლექციაზე და მე მგონია რომ ძალიან საინტერესო და ძალიან სასარგებლო შეხვედრა გვექნება ისეთ რაღაცებში, ისეთ საკითხებში გაგარკვევთ, რომელიც მაინც-მაინც შეიძლება არ გვიფიქრია აქამდე. და იმიტომ რომ ეს არის კომპლექსური, მეგობრებო. აი, ხშირად მეკითხებიან, რომ სად ჩანს რუკაში პირადი ურთიერთობა. მე გიკითხეთ, რომ თელ რუკანში ჩანს. არ არის ესე, რომ კონკრეტულად რომელიღაცა პლანეტა, აი ამაზე, ან რომელიღაც სახლი პირადზე აგებდეს პასუხს. როგორც წესი შეიძლება ერთი პირადზე აგებს ერთ სახლი პასუხს, მაგრამ სისტემურად თელ რუკაში არის ხოლმე ნაჩვენები ადამიანის თელი შინაგანი მოწყობა, რწმენა წარმოდგენები, მოდელები მაგალითად ძალიან ბევრი რამ, ხომ? და ნუ ეს უკვე მეორე მნიშვნელოვანია თვითონ ამ ადამიანი ამ ყველაფერს როგორ შლის. ახლა მე შეიძლება ორი რუკა, ერთი და იგივე რუკა ვნახო ორი ადამიანის, რომელსაც საერთოდ სხვა გამოცდილება ჰქონდეს ოჯახური კარმიდან, მაგალითად, ახლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ავიღოთ ჩავმთვარე სასწორში ორ ადამიანს ახლა შეიძლება ერთნაირად ზუსტად არ ამუშავებდნენ. ახლა მარტო შამთვარზე არ არის ზოგადად გეუბნებით, ახლა რადგან პარტნიორულ ურთიერთობებზე გვქონდა საუბარი. შეიძლება ადამიანი ახლა ბევრად უკეთესი ოჯახიდან წამოვიდა, უკეთესი ოჯახი რას გულისხმობ, ახლა არ იყო ესეთი პიროვნული კონფლიქტები, ესე შინაგანი კონფლიქტები. თუმცა ეს იმას ანიშნავს, რომ საერთოდ სხვანაირად სხვა გზით წავა ადამიანი. მაინც რაღაც ჩარჩოში ვტრიალებთ ხოლმე, ხო? თუმცა ჩვენ არ შეგვიძლია მაინც ადამიანის ახლა ზუსტად სულის დანახვა. აქედან გამომდინარე ერთ ლექციაზე გვექნება საუბარი სხვადასხვა, აი ჩემს შემთხვევაში, რასაც მე ვაკვირდები ხოლმე, ხო? აი სხვადასხვა ერთ დიაპაზონში სხვადასხვა ვერსიები. რო კი ეს არის ჩარჩო, მაგრამ შეიძლება ესე განვითარდეს ან ესე განვითარდეს, ხო? ზოგადად სიტუაცია, თქვათ, როცა არის მამის მოდელი დარღვეული და იქ მზე არის ჩვენთან სიგნიფიკატორი და რამოდენიმე ასპექტი კიდევ ამისი, იქ სატურნიც არის შემოსული. ეს როგორ შეიძლება გავშალოთ, როგორ შეიძლება დავინახოთ, ხო? და ამიტომ ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთი ვიცით, რომ ინდივიდუალური ენერგია მაინც ინდივიდუალურია. ეს ჩვენ არ შეგვიძლია ახ ადამიანის რუკა რომ ნახო ზუსტად 100% თქვა, მასში რა ხდება ერთ-ერთი ყველაფერი, რაღაცეები იქნება კი, შაბლონი, მაგრამ რაღაცეები არის, რომ ეს ადამიანმა თვითონ ბავშვობაში რა გაიარა, რა ტრავმები ჰქონდა, რას მიხვდა, ან რას ვერ მიხვდა, ეს მე არ ვიცი.
იმიტომ რომ ეს მისულიერ განვითარებაზე არის მაინც დამოკიდებული. ამიტომ გეუბნებით, რომ არის რაღაცეები, რაც უკვე თვითონ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანმა ეძიოს საკუთარ თავში, სხვადასხვა ხედვები და ვის ვიღაცას ექნება ამის უნარი, რომ ეს გაცნობიეროს ვიღაცას არ ექნება, ხო? ახლა მე შეიძლება რაღაცებს ახლა ვერ ხვდები, მაგრამ გავიდე 10 წელი და მივხვდე. ან საერთოდ სხვა ცხოვრებაში მივხვდე, ხო, სიტყვაზე და ახლა ის ჩემთვის არ იქნება ჯერ გახსნილი, ხო? ესეც არის ჩვეულებრივად ყველა ინდივიდუალურად მივდივართ. ამიტომ ვისაც გაინტერესებთ ეს პარტნიორული ურთიერთობები, შეგიძლიათ მომწეროთ Facebook-ზე, ან Instagram-ზე, ან მაგალითად Google Drive-ში და შეგიძლიათ რომ ჩაგწეროთ და მოკლედ დანარჩენი ინფორმაცია ქვევით იქნება. ვერ წარმატებას გისურვებთ. დროებით.